ეს არის თბილისის არხი რადიო იმედზე ზაზა ჩიტანავასთან ერთად დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით მათ ვინც ახლა შემოგვიერთდით თბილისის დროი 9 საათი 21 წუთი გახლავთ რადიო იმედის დილის არხის ფორმატში განვაგზავნოთ მუშაობას და როგორც დაგპირდით ახლა ყველაზე სახალხო ყველაზე იუმორისტული სადღესასწაულო კონცერტის შესახებ გვექნება საუბარი და ამ თემაზე ვისაუბრებთ ვისთან თუ არა ბატონ გია ბაღაშვილთან დილამშვიდობისა მოგესალმებით დილამშვიდობისა ზაზა მადლობა მოწვევისთვის დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისთვის წელს კიდევ ერთი იუმორინა გამართება ამჯერად სახელწოდებით იუმორინა 23 და წლის ბოლოსკენ ემთხვევა ეს ყველაფერი ვითხარით რა რიცხვი როდიდან რა ფორმატით და როგორ კიდევ ერთხელ იბატონო გაგვაგებინეთ განსაკუთრებული მზადება გვაქვს რამდენიმე მიზეზის გამო ერთი იმიტომ რომ ფაქტობრივად მესამე წელია რაც ფეხი არ დაგვიდგომს მშობლიურ სცენაზე დიდი საკონცერტო დარბაზის სცენაზე ანუ ფილარმონიას მოგვენატრა და მოგვენატრა ჩვენი ძვირფასი მაყურებელი გარდა ამისა ობიექტური მიზეზების გამო აი ამ პანდემიის რამაც ფაქტობრივად გააჩერა საკონცერტო ცხოვრება არამხოლოდ ჩვენთან არამედ მთელ მსოფლიოში ვერ ჩატარდა იუმორ 2021 და 22 ასე რომ 21 22 და 23 ვატარებთ ერთად ახლა იუმორ 2023-ის სახით 16 და 17 დეკემბერს იქნება ეს კონცერტები ფილარმონიაში და ძალიან ბევრი სიახლეა დავიწყოთ იმით რომ სრულიად ახალია თვითონ პროგრამა ამასთან არაერთი ახალი სახე ელოდება ჩვენს მაყურებელს ხშირად გვეკითხები ხოლმე იქნება თუ არა ახალი სახეები და ამჯერად ერთი მეორეზე უფრო საინტერესო დებიუტანტები ყავს ჩვენ რუბრიკაში სწორედ ასე ჩვენი ერთ-ერთი საყვარელი რუბრიკა დებიუტანტი და საერთოდ 60-ზე მეტი მონაწილე იქნება სცენაზე 2 საათზე მეტ ხანს გრძელდება პროგრამა და სრულიად ახალია როგორც იუმორისტული ისე მუსიკალური ნორმები ასე რომ დიდი მზადება გვაქვს გასაგებია სრულიად ახალია და ყოველ თქვენი ალბათ თქვენი ამ ფორმატის ყველაზე დიდი მნიშვნელოვანი მონაპოვარი არის ის რომ არის რაღაც გარკვეული მუსიკალური ნომრები იყო ყოველ შემთხვევაში რომელსაც ითხოვდა პუბლიკა და მიჩვეული იყო და ძალიან ბევრი სიახლე რაც არ არის მარტივი საქმე 60 ადამიანი დაასახელეთ და მინიმუმ რომ არაფერი თქვა სხვა რაღაცაზე ვინ ვის მერე და როგორ გადავა და გადასვლას ასე მარტივი ხო არ არის თემიდან თემაზე და სტუბრიდან მონაწილიდან მონაწილეზე ხო ამ ყველაფერსაც თავისი რესურსი სჭირდება ამ ყველაფრის მაესტროობა, დირიჟორობა მარტივი საქმე არ არის. როგორ ახერხებთ რომ აი ეს შეკრა იყოს, შეკრული იყოს მთელი ეს ციკლი და 60 მონაწილე ახლა თქვენ რო ასახელებთ, მარტივად კი ჟღერს, მაგრამ რთულია. აი რა შესაძლებლობით ახერხებთ, რა რესურსით, გამოცდილება მესმის, მაგრამ მარტო გამოცდილება ალბათ ამ საქმეს არ ყოფნის პროფესიონალისტთან ერთად. რა არის ის რაც ადუღაბებს თქვენს აი ამ მრავალწლიან ტრადიციას? პირველ რიგში არის, რა თქმა უნდა, პასუხისგებლობა პროფესიის მიმართ, მაყურებლის მიმართ. პროფესიონალიზმი ყველათ არ მიხსენებია, ვინაიდან რით გამოირჩევა ჩვენი ეს საკონცერტო ციკლი. ეს არის სწორედ ის, რომ მოგვეცაცლების განმავლობაში საშუალება, რომ ქართველი იუმორისტები პროფესიულ სცენაზე პროფესიულ სცენაზე ქართველი იუმორისტებისთვის მიგვეცა ასპარეზი და მთელი თაობები გაზრდილიყო აი ესეთი დიდოსტატების გვერდით როგორც იყვნენ ბატონი კახიკავსაძე, ბატონი გივიბერკაშვილი, რომლებიც მესაძირკვლეები არიან იუმორისტ აი მათ ისეთი თამასა დადეს და განსაზღვრეს აი პროფესიონალიზმის და სწორედ საქმესთან დამოკიდებულების ისეთი ხარისხი აი რომელზეც ასე ვთქვათ რაზე დაბლა დაწევის უფლება რა თქმა უნდა არც ეს არ აქვს ახლა ისეთ სიმაღლეზე იმ სიმაღლეს მივახლოვდო როგორც ეს ტიტანები ურთულესია თუმცა როცა სწორება გაქვს მათზე რა თქმა უნდა ეს შემდგომ გავალდებულებს რეალურად ახლა სამუშაო გრაფიკი რომ ავიღოთ ხო დაახლოებით 6 თვე ვანდომებთ ხოლმე ჩვენ თითოეული საკონცერტო პროგრამის მომზადებას თითოეულ მუსიკალურ ნომერზე სულცი რა მაგალითად იგივე ქუჩის მუსიკოსები რომ ავიღოთ ხო სულცი რა 4 თვე ყოველდღიური რამდენიმე საათიანი რეპეტიცია არის ჩვეულებრივი თამდევი პროცესი ამის ხარჯზე გამოდის ის რასაც თუ რაიმე ასე ვთქვათ გამოგდის და გარდა ამისა შრომა მოიხსენებათ ფასდება ყოველთვის
მეტადრე მაშინ როდესაც ნიჭიერი ადამიანები არიან და ჩვენ ვცდილობთ სწორედ ნიჭიერ ადამიანებს დაუთმოთ ასპარეზზე. გარდა ამისა დღევანდელ დღეს ზოგადად იუმორის დეფიციტი ნამდვილად არ არის. პირიქით სიჭარბეს უფრო შენიშნავს ადამიანის საკმარისად პულტი მოიმარჯო და გადართო არხიდან აღზე რომ იუმორის დეფიციტს ნამდვილად ვერ შევ. ხარისხი ასე დროს ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და საშორი რამ. აი ჩვენ ვცდილობთ რომ სწორედ ასეთი დამოკიდებულებით, ანუ სწორი სელექციით, მიზანმიმართული მუშაობითა და აი პროფესიული სტანდარტების მოხმობით სწორედ ეს სათანადო ხარისხი შევინაჩუნო და ფიქრობთ რომ ფაშოს ის რომ ამდენი წელი გამოყვა მაყურებელი ესეც უდიდესი ბედნიერებაა და მე მინდა ვისარგებლო თქვენი ნებართვით შემთხვევით და ჩვენს მაყურებელს ძალიან დიდი მადლობა უთხრათ იმიტომ რომ 2000 წელს დაიწყო ეს ციკლი ნუ ახ პრეცედენტი არ არის მას სიმართლე გითხრათ რომ საკონცერტო სერიალი უწყვეტად 23 წლის განმავლობაში გრძელდებოდა სახლანო პანდემიას არ ჩავთვლით უწყვეტა იყო 2014 წლის ხო შემდეგ თუ არიყო ცოტა არანაირად უწყვეტა იყო ფოლმე პანდემიის დროს კი დაჩენე უწყვეტად გრძელდა მეტიც რეალურად ეს ინტერესი კიდე უფრო მზარდია და რაც უფრო ამაზე მეტყველებს უნდა საიმაყურებლოს ინტერესი აი ამ კონცერტის მიმართ 2023 და იგივე სატელევიზიო რეიტინგები რო ავიღოთ ჩვენთვის არის ძალიან დიდი სიხარულისა და აი ორმაგი პასუხისგებლობა, იმიტომ რომ როდესაც მე-20 და 25 გაშვებაზე კონცერტს აქ ისეთივე ყურებადობა როგორც ადრე, ნუ ამაზე მეტი თანადგომა მაყურებელმა შეუძლებელია რომ დაგიდასტურო. აი გუშინ საღამოს ქონდა ზუსტად რაღა საღამოს ხაც პირველ სახევარზე მორჩით რეპეტიცია სწორედ დებიუტანტების ორ ჯგუფთან. ვერ აგიხსერთ იმ ანთებულ თვალს როგორც ისინი უფროსთაობის მსახიობებთან ერთად ელოდებიან და ეს დიდი ბედნიერებაა იმ ხრივ რომ ზოგადად საკონცერტო ცხოვრება რამდენად მნიშვნელოვანია ისევე როგორც აი ეს ბუნებრივი თქვათ განემ ურთიერთობის არა ვირტუალური ყველაფერს თავი დავარებოთ აი ბოლო წლებმა კიდევ უფრო მეტად გვაჩვენა კიდევ ერთია ისიც ჩვენ ვცდილობთ რომ თავის სულისკვეთები თემატიკით ჩვენი კონცერტები იყოს ქართული ეროვნული თავად ფორმატის ეს არ არის გადმოღებული ეს არის ჩვენს მიერ ეს არის საერთაშორისო ტელეფილმ ტელესკოლების მიერ შექმნილი გარკვეული ფაბულები რომლებიც მე კოპი პეისტით მიდის და სხვა არგებს ყველა ამის ამის ძალიან დიდი ბიტი რა მაქვს თუმცა გარკვეულ არტახებში ზაქსებს გარკვეულ ჩარჩოებში ადამიანს და ჩვენ ამ შემთხვევაში ვარ ძალიან თავისუფალი და ფორმას ვარგებთ იმ სათქმელს რომელიც გვაქვს და საბედნიეროდ სათქმელი დაგრობდა ამ წლების განმავლობაში. თან ერთგვარად თითოს ფილარმონია რაღაც სიმბოლური შენობა არის მე მგონი, იმიტომ რომ ცნობილი ივერია რომელიც იქ იყო, ის ადამიანები ვინც იქ რეალებდნენ და მე მგონი აი ამ სცენამ და ამ აურამ მისა ალბათ ჩემოს იმის იმპულსი რომ აი ეს ფორმატი გამოეყენებინათ და აი ამ საზღვრების გარეშე სივრცეში დიდ სცენაზე. ეთახმებით, მით უმეტეს თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ ახალი ვარიაცია შეექმნა. იმას გავითვალისწინებთ, რომ ფაქტობრივად ივერიასაც და იუმორინასაც ერთი ავტორი ყავს, ეს არის ჯემალ ბაღაშვილი. შესაბამისად, ის რომ სტილის ასე თქვათ ერთიანობა რაც თქვენ სამართლიანად შენიშნეთ, ეს ფაქტორია სახეზეა. თუმცა ორმაგაც სასიხარულოა ის, რომ იმ დიდმა ლეგენდამ, რასაც ანსამბლი ივერია ქვია, რომელმაც ახლა წარუშელი კვალი და აი დიდი ეპოქა ნახევარსაუკუნოვანი შექმნა და ამის პარალელურად გაჩნდა აი ეს 23 წლიანი ძალიან დიდი გზა, რომელიც ახლა ისე არის ესტრადაზე ძალიან სწრაფად, აი მეტისმეტად სწრაფად ხდება ხოლმე რაღაც ტენდენციის მალე გადასვლა ტრენდიდან, მოდიდან და მეცაც გეტყვით ის რაც თქვა 10 წლის წინათ იყო ასე თქვა თანადროული და ძალიან ახალი, ულტრა თანამედროვე. ახლა რო გადახედა უკვე აი განცდა გაკროეს დიდი ხნის რეტროა. იმდენად სწრაფად სვლადია და ასე რომ ამ ასპარეზზე აი ეს წლები ჩვენ ზუსტად ვიცით რა მნიშვნელობის არის და ამიტომაც მუდმივად მომართული ვართ აი ამ სიახლეზე და საბედნიეროდ ვახერხებთ იმას რასაც ქვია თაობა და ერთიანობა სცენაზე და აი აქაც სამი თაობის ძალიან ნიჭიერი წარმომადგენლები იქნებიან ბიძინა ბატონი ბიძინა მახარძედან დაწყებული რომელიც არის კლასიკოსი ამ ჟანრის საქართველოში აი სულ ნორჩი მონაწილით დამთავრებული ასე რომ ველოდების მაყურებელს 16-17 დეკემბერს. გასაგებია. დღეს არის ის თარიღი 8 დეკემბერი, როდესაც ოფიციალურად დაიშალა საბჭოთა კავშირი და შეიქმნა დამოუკიდებელ სახელმწიფო და თანამეგობრობა და მე ძალიან კარგი. ანუ ბელავესკაი პუშა იყო ეს და ოფიციალურად როდესაც გაფორმდა 8 დეკემბერი და მე ეს ამ ინფორმაციას რო დავაკვირდი და მე რო ვიცოდი რომ თქვენთან უნდა გვესაუბრა ავტომატურად გამახსენდა თუ არ ვსვები ბატონი ტატიშვილისგან იყო წარმოდგენილი ასე ფირნიში რო ეკეთა ეს SNG და ამ სამი ასოს გამო
გამოყენებით ამ აბრევიატურით საოცარ ტექსტს ატრიალებდა. Ეხა რატო ვამბობ ამას? თქვენ არაერთხელ ახსენეთ, რომ ახალი თაობა, ბევრი ახალი სახე გაიცნო საზოგადოებამ სწორედ ამ ფორმატიდან და მათთვის ეს ტრამპლინი აღმოჩნდა, შემდეგ და კიდე უფრო მეტი შესაძლებლობა დაანახეს მაყურებელს, მსმენელს და ის ძველი თაობა, რომელიც სუპერ კლასიკაა და მართლაც მათი ალბათ ყველაზე დიდი დანატოვარი არის თამასა და ნიშნული, რომელიც სწორებისთვის დაგიტოვას და ბევრს დაუტოვა, რაც ძალიან მაღალია და თურმე მაშინ ალბათ კიდე ვინდენად ვერ ვაფასებდით მათ ტიტანურ შესაძლებლობებს, ასე ვიტყოდი. აი მათ ფონზე ალბათ კიდე უფრო რთული იყო უფრო ადრე აღმოჩენა და მათ ჩრდილქვეშ არ მოქცევით ახლების წარმოჩენა, ვიდრე დღეს გარკვეულწილად, როდესაც სამწუხაროდ ბევრი ცოცხალი აღარ არის იმ თაობიდან. მაგრამ აი ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი, აი სელექცია ეს სიტყვა რო ვიხმარეთ, როგორ აღერხებთ სად ცდილობთ რომ ეს ადამიანები იპოვოთ? შეიძლება ვიღაცა თვითონ მოდის, აი რა არის ის გასაღები, რომლითაც თქვენ პოულობთ? ბევრი ნიჭიერია საქართველოს, ხო, ვიცით ფრაზა, ყოველ მეორე ამღერის ან ცეკვავს, მაგრამ დიახ, ყველამ გვაქვს შესაძლებლობა, მაგრამ არის სხვა დონე და ეს დონეები მაღლა იწევა, ხო, და აი იმ დონის შესაბამისობას როგორ ასკანერებთ, როგორ პოულობთ, როგორ გზნობთ, რა არის ეს მექანიზმი? მოგახსენებთ, დღეს მოგეხსენებათ, ინფორმაციის მოპოვება დისირთულეს არ წარმოადგენს. ერთ-ერთი გარდა ამისა, ხოც აქტიურად გვაქვს ამ შემთხვევაში ჩვენს რადარები ჩართული და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ზუსტად ისინი ახალგაზრდებმა სხვადასხვა თაობის ჩვენი ქვეყნის ნებისმიერი კუთხიდან, რომ მათ მოესულებათ ჩვენთან და აქ გარდა იმისა, რომ ჩვენ ვთქვათ შევესწებით, რომ აბსოლუტურად უცბელად და სრული კეთილგანწყობით დაუთმოთ მას ასპარეზი, და არ არის მხოლოდ ასპარეზის დათმობაზე საუბარი, საუბარია კიდევ სხვა რამეზე. ეს არის სათანადო დაკვალიანება, რეპერტუარის შექმნა, შემდგომ მუშაობა საიმისოთ, რომ მიუახლოვოთ მათი თუნდაც პირველი გამოსვლა ვთქვათ პროფესიულ სტანდარტს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და გარდა ამისა, ერთხელ ჩემი თაობისთვის და ზოგადად ქართული ფეხბურთის ისტორიაში ოქროს თაობა წოდებული აი დიდი ფეხბურთელებიდან ერთ-ერთმა გამორჩეულმა და ჩემთვის უსაყვარლესმა დუმა ალექსანდრე ჩიოძემ მითხრა, რომ ჩვენ ვსწავლობდით ფეხბურთის თამაშს ერთი მხრივ იმ დიდი ფეხბურთელების გვერდით, ვინ ჩვენ გუნდში იყო და პლუს მეტოქეების დამსახელა იმპერი. სწორედ ასეა, აი მხოლოდ და მხოლოდ რეალურ ურთიერთობაში, აი მათთვის ახლა მაგალითად ახალგაზრდებისთვის გამოსვლა ბატონი ბიძინამახარაძის გვერდით, მერაბ სიჭინავას გვერდით, თუ ვთქვათ პაროდიის თეატრის უკვე ძალიან ცნობილი და საყვარელი არტისტების გვერდით არის ძალიან დიდი გამოცდილება. და ერთი აღმოსავლური სიბრძნეა, მიყვარს ხოლმე მისი მოშველიება და ახალს მოვიხმობ, რომ ოსტატისა და შეგირდის ურთიერთობაში ცოდნის გადაცემაზე უფრო მნიშვნელოვანი ოსტატის გვერდზე თავად შეგირდის არსებობის ფაქტია. ანუ თავად ეს ატმოსფერო სხვაგვარად არ იქმნება. უნდა იყვნენ, აი რომ მოხვდებიან ფილარმონიაში და თან გაჩნიან რა სიტუაციაში, იქ სადაც ყველაფერი ნამუშევარია, გათვლილია და სადაც ზუსტად აი ასე ვთქვათ ის ესთეტიკაა, რომელსაც წლების განმავლობაში სახელგანთქმული არტისტები აღალიბებდნენ, ეს ვლის რა თქმა უნდა ხარისხობრივად მათ დამოკიდებულებას პროფესიული ასპარეზის მიმართ. და სასიამოვნო ის არის, რომ მართლა ბევრმა დაიმკვიდრა ადგილი ჩვენგან მოყოლებული და ამ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ ეს მუშაობა ჩვენ ვცდილობთ, რომ არ იყოს ერთჯერადი. კი, ყოფილა ის შემთხვევა, რომ დებიუტანტი გამოჩენილა ერთხელ და შემდგომ მას ვთქვათ რაღაც თავის გზა ურჩევია. ეს სხვა საკითხია, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ წლების მანძილზე შემდგომ არ მივატოვოთ მისი სურვილის შემთხვევაში და განვაგრძოთ მუშაობა აი მის პროფესიულ ზრდაზე, და ამის მაგალითებიც ასევე საკმაოდ ბევრია. გასაგებია. მე ბევრს არ დაგლით, კიდევ ერთი კითხვით შემოვიფარგლები. თქვენ ბრძანეთ, რომ პაუზა იყო 3 წლიანი 2021 წლიდან და ახლა 2-3 წლიანი დაახლოებით, აი ამ გამოტევებულ მუხს დეკემბრის 16-სა და 17-ში გამოავლენთ კიდევ ერთხელ ფილარმონიის დიდ დარბაზში. როგორია გეგმები მომავალი წლისთვის? ადრე მახსოვს ქალაქებშიც გადიოდით თუ აი ჯერჯერობით არ არის ფორმატის განახლებას? ჯერჯერობით ამაზე არ ვფიქრობთ, იმიტომ რომ როგორც სოფლიო ჩემპიონატი ხაც
ხელი ამბავი მოიხსენება და როცა გამოდის მეკითხები და ამ მატჩზე არის მთელი ჩვენი ასე ვთქვათ აზრი ფოკუსირებული უბრალოდ ასე ვთქვათ ტექსტზე აი ამ პრემიერაზე ვართ ახლა ყველაზე მეტად მომართული იმიტომ რომ მართლა დიდი შრომა და მანამდე ჯერ მოფიქრების პერიოდი შემდგომ აი ოთახში რეპეტიცია შემდეგ დიდი ხნის ასე ვთქვათ აკუმულირებულია სათქმელიც და ჯერ ის გვაქვს გარდა ამისა ვინაიდან ჩვენ აქტიურად ვართ ჩართული სატელევიზიო მიმართულებით და ის ჩვენი პროექტი ჩვენი შოუ სადაც ეს შემოქმედებითი ჯგუფი აკეთებს უბრალოდ იგივეს შესაბამისად ჩვენ ყოველწუ პარალელურად ვაკეთებთ აი ამ სატელევიზიო ეს რაღაც სიახლეა ჩვენთვის იმიტომ რომ ადრე ამის გამოცდილება აზრა თქო უნდა ქონდა მე პირადად ქონდა როცა სტუმრად იუმორინასთან მაშინ მამაჩემს მიყავდა და მე ვიყავი ასე ვთქვათ არიერგარდში და საპროდიუსერო საქმიანობა მევალებოდა და ახლა როცა თავად მიწევს წაყვანად და აი ყველაფერს კიდება ორად რომ ეს ცოტა სიახლე კი არის რომ ორ რამეზე ერთად რომ გიწევს ფიქრი რომ თან ეთერში ხარ და თან საკონცერტო მიმართულებით მაგრამ მეორე მხრივ როდესაც გაქვს იმის ფუფუნება რომ შენთვის საყვარელ საქმეს ემსახურებოდა თან ეს ხალხს მოწონდეს აი ეს ამაზე მეტი ასე ვთქვათ გამართლება ძნელია რომ ინატროს ადამიანობა თან ეს მუდმივი ჩართულობა ტონუსში სხვანაირადაც გამოფორმაში იძლებული ხარ დიდი მადლობა კენტრონობისთვის იმისთვის რომ დილა დაიწყე ჩვენთან ერთად კიდევ ერთხელ შევახსენოთ რადიოსენალს რომ იუმორინა 2023 დაიწყება 16-17 დაიწყება 16-ში და დასრულდება 17 დეკემბერს ეს რა დავამატებ რომ აქამდე მხოლოდ საიძე ticket.gr იყიდებოდა ჩვენი ბილეთები გრძელდება საიძე გაყიდვა და დაემატა მას ჩვენი მაყურებლისთვის მშობლიური სივრცე ფილარმონიის სალაროები სადაც უკვე დაიწყო ასევე გაყიდვა ასე რომ ორივე მიმართულებით შეუძლიათ შეიძინოთ ადგილი ბილეთის შეძენისა და ახალი თანამედროვე კი ბატონო, და ჩვენი დიალოგის მიწრულს თქვენის ნებართვით იმ თქვენი სახელმწიფო თემატიკის მუსიკით დავასრულოთ ეთერი, რომელიც ტელეიმედის ეთერში მოუსმენია და უხილავს მაყურებელს. პრინციპში რა გადარჩა ახალ წლამდე? თქვენი რეპერტუარის გარკვეული აქცენტის დარწმუნებული ვარ სახელმწიფო თემატიკაზე იქნება და წინა სახელმწიფო განწყობა, მოკლედ გემშვიდობებით ბატონ გია ბაღაშვილის მუსიკით, მაგრამ ჩვენი დიალოგი აიწერება რადიონის Facebook გვერდზე, იუმორინა 2023 16 და 17 დეკემბერს ტრადიციულად ფილარმონიის დარბაზში გამართება დიდი საკონცერტო დარბაზში. მადლობა, წარმატებულ დღეს გისურვებთ და არჩით ჩვენთან მუსიკით ვასრულებთ დიალოგს. არის ის არხი რადიო იმედზე.